მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით არხზებით დილერი. დღევანდელ ვიდეოში მინდა გადავხედოთ კრიპტოვალუტის ბაზარზე მიმდინარე პროცესებს, ასევე გადავხედოთ მნიშვნელოვან ინდიკატორებს, რომლებიც საკმაოდ პოზიტიურ სურათს გვიჩვენებენ და შესაძლოა ახლო მომავალში ვიხილოთ აღმავალი ტრენდის დაბრუნება. ამ ყველაფერზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ და საწყისში მოდით განვიხილოთ სხვა საინტერესო კრიპტოვალუტის სიახლეები. დავიწყოთ კრიპტოვალუტის ბაზრის მიმოხილვით. ამ ეტაპზე ისევ და ისევ ფაქტიურად სტატიკური მდგომარეობა გვაქვს და ბიტკოინის ფასი $19,000 დიაპაზონში მოძრაობს. ანალოგიურად ეთერიუმი და სხვა წამყვანი კრიპტოვალუტებიც რაიმე საინტერესო მოძრაობებს არ აჩვენებენ, თუმცა მთლიანობაში მაინც გვაქვს შედარებით პოზიტიური დინამიკა, რადგან ბიტკოინი საკმაოდ მტკიცე დინარჩუნებს $19,000 დიაპაზონს. რაც შეეხება მეგობრებო სხვა სიახლეებს, ძალიან მაგარი სიახლე გამოვიდა XRP-ს ჰოდლერებისთვის. Კერძოდ კი Ripple-ის პროექტის დეველოპერებმა დაიწყეს Ethereum-ის ქსელთან შეთავსებადი sidechain-ის ტესტირება, რაც იმას ნიშნავს მეგობრებო, რომ ახლო მომავალში XRP-ის ფუნქციონალი გაფართოვდება და აღნიშნული sidechain-ის გაშვების შემდეგ უკვე მოხდება XRP-ზე smart კონტრაქტების გამოყენება Ethereum-ის საშუალებით, რაც თავის მხრივ გზას უხსნის XRP-ის დეცენტრალიზებული ფინანსებისკენ და შესაძლოა ამ სიახლის შედეგად XRP-მ საკმაოდ დიდ წარმატებასაც მიაღწიოს. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ამ ეტაპზე ფასის პროგნოზირებას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჯერ ერთი ვიმყოფებით თუ დაღმავალ ტრენდში არა, როგორც მინიმუმ ჰორიზონტალურ დიაპაზონში და რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს Ripple-ის ფასზე იმ სასამართლო პროცესებს, რომლებსაც ამერიკის შეერთებული შტატების ფასიანი ქაღალდების კომისია აწარმოებს Ripple-ის წინააღმდეგ. შესაბამისად, უახლოეს პერიოდში მე პირადად არ ველოდები რაიმე მნიშვნელოვან ზრდას Ripple-ისგან, თუმცა იმ მომენტისთვის, როდესაც მოხდება sidechain-ის 100%-იანი ამოქმედება და უკვე შესაძლებელი გახდება Ripple-ის მომხმარებლებისთვის Ethereum-ის smart კონტრაქტების და DeFi პროტოკოლების გამოყენება, ეს უკვე ძალიან კარგად იმოქმედებს Ripple-ის ფასზე სამომავლო პერსპექტივაში. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ეს არ არის ფინანსური რჩევა, უბრალოდ მე მიმაჩნია, რომ საკმაოდ პოზიტიური გავლენა ექნება აღნიშნულ სიახლეს Ripple-ის ეკოსისტემაში. რაც შეეხება Terra Luna-ს დამფუძნებელ დოკმონს, მის მიმართ მრავალი საქმეების წარმოება მიმდინარეობს მისავე სამშობლოში. შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ დოკვონი არის Terraform Labs-ის დამაარსებელი, რომელმაც შექმნა საკმაოდ სკანდალური და თავის დროს ძალიან პოპულარული პროექტი Terra Luna, რომელმაც ალგორითმის გაუმართავობის გამო ფაქტიურად 100% ფასეულობა დაკარგა და შესაბამისად ამ ეტაპზე დოკვონს ეძებს სამხრეთ კორეის პოლიცია, მათ ასევე გამოაცხადეს ძებნა სოფლიოს მასშტაბით და პრინციპში უკვე ინტერპოლის ჩართული არის აღნიშნულ საქმიანობაში, თუმცა ამ ორი სამართალდამცავი სფეროს გარდა დოკვონზე ნადირობა აქვთ გამოცხადებული. ასევე ინვესტორებსაც, დაახლოებით 4000-მდე ინვესტორი ეძებს აქტიურად დოკვონს, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებსაც დიდი რაოდენობით თანხები ჰქონდათ ჩადებული ტერაში და არიან ისეთები, რომლებსაც მთელი თავისი ქონება ჰქონდა ჩადებული Terra Luna-ში. შესაბამისად ეს ადამიანები აქტიურად ეძებენ დოკვონს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რა თქმა უნდა, ძნელი სათქმელია რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კი მას იპოვიან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, კარგი არაფერი ელოდება მას ნებისმიერ შემთხვევაში. ასევე, მეგობრებო, ძალიან მაგარი სიახლე აქვს კრიპტოვალუტის ბირჟა Binance, რომელმაც სულ ახლახანს დაანონსა CoinMarketCap-ის top 10 კრიპტოვალუტის საშუალო ინდექსი. თუ ეს ყველაფერი რთულად გეჩვენებათ, მარტივად აგიხსნით, კრიპტოვალუტის ბირჟა Binance გეგმავს top 10 კრიპტოვალუტის საშუალო პორტფელის შექმნას, რომელშიც თანაბარი რაოდენობით იქნება გადანაწილებული ყველა კრიპტოვალუტა top 10-დან. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში საუბარი არის კონკრეტულად კრიპტოვალუტებზე და არა stablecoin-ებზე. stablecoin-ები არ შედის აღნიშნულ ინდექსში, მხოლოდ ის კრიპტოვალუტები, რომლებიც რეალურად წარმოადგენენ stablecoin-ებისგან განსხვავებულ პროექტებს. შესაბამისად, მეგობრებო, აღნიშნული ინსტრუმენტი იქნება ერთ-ერთი ყველაზე დივერსიფიცირებული პორტფელი. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება ნებისმიერ გამოცდილ და საშუალო ცოდნის მქონე ტრეიდერს შეუძლია, თუმცა პირველ რიგში აღნიშნული ინსტრუმენტი იქნება პასიური ინვესტორებისთვის, რომლებსაც არ უნდა ზედმეტად გაერკვიონ კრიპტოვალუტის ყველა წვრილმანებში და უბრალოდ აინტერესებთ კარგი მოგების მიღება. ამისათვის პასიურ ინვესტორებს ექნებათ შესაძლებლობა უბრალოდ ავტოინვესტირების საშუალებით. აღნიშნული ფუნქციონალი აქვს ისევ და ისევ კრიპტოვალუტის ბირჟა Binance და სწორედ ავტოინვესტირების საშუალებით მოხდება უკვე, ასე ვთქვათ, DCA, ანუ ფასის გასაშუალოება, და ინვესტორი თავად აირჩევს რა პერიოდულობით უნდა შეიძინოს აღნიშნული ინდექსი, მაგალითად თვეში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ, და საბოლოო ჯამში მიიღებს ძალიან კარგად დივერსიფიცირებულ პორტფელს, რომელშიც ყველა კრიპტოაქტივი იქნება თანაბრად გადანაწილებული. მაგალითად, მეგობრებო, $1,000 ინვესტირების შემთხვევაში ეს $1,000 გადანაწილდება
შემდეგი სქემით $100 ბიტკოინზე, $100 ეთერიუმზე, $100 ბინანს კოინზე, $100 XRP-ზე და ასე შემდეგ. როგორც ხვდებით, ათეული უნდა შეიკრას კონკრეტულად ამ კრიპტოვალუტებისგან, შესაბამისად სტეიბლკოინები არ იქნება აღნიშნული ინდექსში, იქნება მხოლოდ და მხოლოდ ტოპ კრიპტოვალუტები. Ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პროდუქტი არის, ვფიქრობ მეგობრებო, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, განსაკუთრებით კი დამწყებ ინვესტორებს, რომლებსაც ჯერჯერობით არ გააჩნიათ საკმარისი ცოდნა, მათთვის იქნება აღნიშნული ინდექსი ყველაზე მისაღები და პრინციპში ალბათ ყველაზე პოპულარულიც ასეთ ხალხში იქნება. რა თქმა უნდა, აღნიშნული ინდექსის მაგვარი ინვესტირება თქვენ თვითონაც შეგიძლიათ ნებისმიერ შემთხვევაში, შეგიძლიათ უბრალოდ აიღოთ თქვენი საინვესტიციო თანხა და გადაანაწილოთ იგი ტოპ 10 კრიპტოვალუტაზე და ზუსტად იგივე შედეგს მიიღებთ, რასაც ის ინვესტორები მიიღებენ, რომლებიც ამ ინდექსში განახორციელებენ ინვესტირებას. მე პირადად მიმაჩნია, რომ ეს ინდექსი ძალიან კარგ მოგებას მოუტანს თავის ინვესტორებს გრძელვადიან პერსპექტივაში. ისევ და ისევ გაითვალისწინეთ, მეგობრებო, რომ ინვესტიციები მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ გრძელვადიან პერსპექტივაში და იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვს სწრაფი გამდიდრების სურვილი, ასეთი სტრატეგია ნამდვილად არ გამოადგებათ. ასევე მეგობრებო, თუ კი ჯერ არ დარეგისტრირებულ ხართ კრიპტოვალუტის ბირჟა ბინანსზე, ჩემი სარეგისტრაციო ლინკის გამოყენებით თქვენ მიიღებთ ცხოვრებისეულ ქეშბექს, როგორც ფიუჩერსებზე, ასევე სპოტის ვაჭრობაზე. შესაბამისად, თუ კი ჯერ არ დარეგისტრირებულ ხართ და გეგმავთ კრიპტოვალუტის ბირჟაზე დარეგისტრირებას, ჩემი აზრით ბაინანსი წარმოადგენს ნომერ პირველ კრიპტოვალუტის ბირჟას, შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი სარეგისტრაციო ლინკი, ამით ნამდვილად არ დარჩებით წაგებული. ახლა კი მოდით გადავიდეთ ბოლო და ყველაზე საინტერესო საკითხზე. ეს არის ინდიკატორები, რომლებიც მიუთითებენ შესაძლო bear market-ის დასრულებაზე კრიპტოვალუტის ბაზარზე. საკმაოდ ბევრი on-chain ინდიკატორი არის, მეგობრებო, რომლებიც გვაძლევენ სიგნალს bear market-ის ფაზის საბოლოო სტადიასთან დაკავშირებით და აღნიშნული კვლევა ჩაატარა Arkan Research-მა და სწორედ აღნიშნულ ინფორმაციას გიზიარებთ ამ ეტაპზე. მაშასე, მეგობრებო, ჯერ კიდევ იულისში პიუელის მულტიპლიკატორმა მიაღწია 2018 წლის დეკემბრის მინიმუმს და ამით მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ 2018 წლის დეკემბერში ბიტკოინის ფასი $7000 შეადგენდა. ანალოგიური სიგნალი მოგცა ასევე Air-HODL ratio მეტრიკამ, რომლის დღევანდელი მონაცემებიც ემთხვევა 2019 წლის bear market-ის სკერულ მნიშვნელობებს, რაც ასევე წარმოადგენს ძალიან პოზიტიურ სიგნალს. შემდეგი ინდიკატორი არის reverse risk-ი, რომელმაც დაკვირვების ისტორიის განმავლობაში ყველაზე მინიმალურ მნიშვნელობას მიაღწია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გრძელვადიან ინვესტორებს არ აქვთ არანაირი მოტივაცია სამაულოდ კიდევ უფრო მეტად გაყიდონ კრიპტოვალუტა ბიტკოინი, რაც არის ასევე ძალიან პოზიტიური სიგნალი. ანუ როგორც წინა ვიდეოებში გითხარით, გამყიდველის ძალა სუსტდება, რაც თანდათანობით მიანიშნებს აღმავალი ტრენდის შესაძლო მოახლოებაზე. ინდიკატორი MVRV ასევე მიანიშნებს ბიტკოინის რეალიზებული კაპიტალიზაციის მაღალ დონეზე იმასთან შედარებით, რაც მას რეალურად აქვს. შესაბამისად, ინდიკატორის ეს მაჩვენებლები ემთხვევა წინა bear market-ის მინიმალურ მაჩვენებლებს. შესაბამისად, მეგობრებო, Arkan Research-ის ანალიტიკოსები თვლიან, რომ აღნიშნული ინდიკატორების მიერ მოწოდებული ეს ინფორმაცია დიდი ალბათობით მიანიშნებს ბიტკოინის ფასის სამაულო ზრდაზე, თუმცა რა თქმა უნდა, მეგობრებო, უნდა გაითვალისწინოთ, რომ ამ ყველაფერს გარკვეული დრო დასჭირდება, როგორც მინიმუმ რამოდენიმე თვის დიაპაზონი, და შესაბამისად არ უნდა ვიფიქროთ, რომ დღეს ხვალ უკვე ყველაფერი დასრულდება. მეორის მხრივ, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ჯერ კიდევ იაფად ვიყიდოთ ბიტკოინი. შეგახსენებთ, მეგობრებო, ვიდეოს აღწერაში იქნება კრიპტოვალუტის ბირჟა ბინანსის სარეგისტრაციო ლინკი, თუ გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ გადახვიდეთ და დარეგისტრირდეთ და შეგიძლიათ დააგროვოთ თქვენი კრიპტოვალუტა. მე მაგალითად ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ ყველაზე კარგი დრო არის კრიპტოვალუტებში ინვესტირებისთვის, იქნება ეს ბიტკოინი, ეთერიუმი, ბინანს კოინი თუ ნებისმიერი სხვა ტოპ კრიპტოვალუტა. ასე რომ, მეგობრებო, ამაზე კარგ დროს სავარაუდოდ თქვენ ვეღარ ნახავთ უახლოესი 4-5 წლის განმავლობაში კრიპტოვალუტებში ინვესტირებისთვის, თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ აუცილებელი არის განახორციელოთ ინვესტირება დროის გრძელ მონაკვეთზე იმისათვის, რომ მიიღოთ რეალურად დიდი მოგება. აი ესეთი სიახლეები გვაქვს, მეგობრებო, დღეისათვის. თუ კი ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ, ასევე გამოიწერეთ არხი BitDealer-ი. ყველა სასარგებლო ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.